ვიცეპრემიერი და ამავდროულად ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი არასამთავრობო სექტორში ხვდა. კახი კალაძემ არასამთავრობო ორგანიზაციებთან კონსულტაცია წინა საარჩევნო პროცესების შესახებ გაიარა. ტევეს ამის რეპორტიორი ნატა ქაჯაია ახლახანს დაბრუნდა სწორედ ამ შეხვედრიდან და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნატა, ხომ არ ყოფილა შეხვედრაზე საუბარი პრემიერის იმ განცხადების შესახებ, რომელსაც დღეს პოლიტიკური პარტიების მხრიდან მწვავე გამოხმაურება მოხდა? დიახსოფო, ვიცეპრემიერთან გამართულ შეხვედრაზე საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ღარიბაშვილის განცხადება იყო. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ იმ ფონზე, როდესაც რეგიონში, სხვადასხვა რეგიონში ადგილი აქვს ოპოზიციის აქტივისტების დევნას და ფიზიკურ ანგარიშწორებას, ქვეყნის პრემიერი ამ ტიპის განცხადებას არ უნდა აკეთებდეს. სამოქალაქო სექტორს მიაჩნია, რომ მსგავსი ფაქტები უნდა იქნას გამოძიებული. დარღვევა სავარაუდოდ არა, თუმცა ეს განცხადება სხვადასხვა ჯგუფებმა შეიძლება სხვადასხვაგვარად გაიგონ და ჩვენი შიში არის ის, რომ შეიძლება თქვა ადგილობრივმა თვითმართველობის მოხელეებმა თუ პოლიტიკურად აქტიურმა პირებმა თუ სამართალდამცავმა ორგანებმა ეს განცხადება გაიგონ როგორც წახალისება, რომ ნებისმიერი ფორმით ხელი შეუშალო ნაციონალური მოძრაობის გამარჯვებას და სწორედ ამაში ვხედავ ჩვენ საფრთხეს. ჩვენ ვხედავთ, რომ კანდიდატები ხსნიან თავიანთ კანდიდატურებს და ზოგიერთი მათგანი საუბრობს ეწოლაზე და მეორეს მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ არის პრემიერის განცხადება, რომელიც ფაქტიურად საუბრობს იმაზე, რომ არ უნდა დაუშვან არც ერთი სხვა წარმომადგენლის მოგება სხვადასხვა რეგიონებში. ხომ, ანუ საერთო კონტექსტში ეს რომ განვიხილოთ, ვფიქრობ, რომ ეს არის პრობლემა. ვიცეპრემიერის თქმით, ირაკლი ღარიბაშვილს მოუვიდა მექანიკური შეცდომა. კახი კალაძე ამბობს, რომ 15 ივნის ხელისუფლება არაპირებს თვითმართველობის არჩევნები გააყალბოს, რადგან ბოლო პერიოდში ჩატარებული კვლევების მიხედვით მმართველი პარტიის კანდიდატებს ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვთ. სასაცილოა უბრალოდ ამ განცხადებების მოსმენა ისეთი პოლიტიკური ძალებისგან, რომელიც 9 წლის განმავლობაში მართავდა ქვეყანას და რა ვითარებაში და რა მდგომარეობაში იყო ქვეყანა, ყველა ძალიან კარგად გვახსოვს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, ხელისუფლება მთავრობას არანაირი საჭიროება არ აქვს იმის, რომ არჩევნები გააყალბოს და ამას არ ვიკადროთ. ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს იმის მოტივი, რომ ისინი იყვნენ ყველგან გამარჯვებულები. ასევე გვაქვს ჩვენ, გვინდა რომ ყველგან გავემარჯოთ. უბრალოდ მე არ დაუშვებთ მის მიერ გაკეთებული განცხადება, ეს იყო მეფრობი მექანიკური შეცდომა. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ვიცეპრემიერს და კოალიცია ქართული ოცნების შტაბის უფროს თხოვეს, რომ ის ფაქტები, ის დარღვევები, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდში ფიქსირდება, ძალოვანმა უწყებებმა გამოიწვიონ.